საარჩევნო რეფორმაზე მომუშავე ჯგუფი დღეს მორიგში შეხვედრას გამართავს. ჯგუფის წევრები ცენტრალური საარჩევნო კომისიის დაკომპლექტებისა და ცესკოს თავმჯდომარის არჩევის წესზე უნდა შეთანხმდნენ. განეხილება მერის პირდაპირი არჩევნების დროს საარჩევნო ბარიერის დაწევის საკითხიც. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის ოფისში საარჩევნო კომისიის წევრთა უმრავლესობა საკუთარი წინადადებებით მივა. მათ შორის იქნება ეროვნულ დემოკრატიული პარტიაც, რომელიც ახალი ინიციატივით გამოვა. გაერთიანების წევრების წინადადებით ადგილობრივ არჩევნებზე საუბნო კომისიებში ოპოზიციას საკუთარი წარმომადგენელი უნდა ხავდეს. მისი უფლებამოს კი კომისიის მდივნის სტატუსს უნდა გაუტოლდეს. რომა იქნება გადამწყვეტები, რეალური გადაწყვეტლებები იქნება მიღებული იგივე ბარიერთან დაკავშირებით. ეს ერთ-ერთი ყველაზე რთული პრობლემაა და ამაზე იმედს გამოვთქვამ, რომ ხელისუფლების მხრიდან იქნება დათვობა და მიღწეული იქნება კონსენსუსი, იგივე რაც აღნიშნეს ჩვენი ინიციატივა კომისიის მდივნის ოპოზიციისთვის მიცემის და ძალიან მნიშვნელოვანი საარჩევნო ციების საკითხი. გარკვეული პერიოდია უკვე პროცესი ცოტათი გაიჭედა, იმიტომ რომ ძნელდება შეთანხმების მიღწევა. ჩვენ მიგვაჩნია, რომ გარკვეული კომპრომისული წინადადებები უნდა იქნეს განხილული. წარმოადგენ ჩვენს კომპრომისულ წინადადებას, რომელიც შეეხება ბარიერს და რომელიც შეეხება საარჩევნო სისტემას. შეეძლო აღმოჩნდეს, რომ ოპოზიციის ნაწილის და ხელისუფლებისთვის ორივესთვის ერთნაირად იყოს მიუღებელი წინადადება, მაგრამ ჩვენ მიგვაჩნია, რომ კომპრომისი არის ერთადერთი საშუალება იმისათვის, რომ ამ ჩიხურ მდგომარეობიდან გამოვიდეთ.